საპატრიარქოს უნივერსიტეტში წმინდა მაქსიმე აღმსარებლისადმი მიძღვნილი საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა შეხვედრას საფრანგეთიდან და რუსეთიდან ჩამოსული სტუმრებიც ესწრებოდნენ. წმინდანის სახელობის მონასტერი ქალაქ სააგერში მდებარეობს. ამავე მონასტერში სულ ცოტა ხნის წინ წმინდა ნაწილები აღმოაჩინეს, რომელიც სავარაუდოდ სწორედ წმინდა მაქსიმე აღმსარებელს ეკუთვნის. სტუმრებთან ერთად ქართველი ღვთისმსახურებიც სააგერში გაემგზავრებიან და წმინდა ნაწილებს მოილოცავენ. Ამ კონფერენციაზე საერთო ტრადიციულად ესეთი მაღალი ღვთისმეტყველი ასეთი ადამიანები ჩამოდიან, მათ შორის ახლა დღეს არის ჩვენთან მეუფე ათანას ევტიჩი სერბიიდან, ჟან-კლოდ ლარშე საფრანგეთიდან და სხვა მეცნიერები, რომლებიც წმინდა მაქსიმე აღმსარებლის შესახებ, მისი ღვთისმეტყველების, მისი ცხოვრების და მისი მოღვაწეობის შესახებ მოხსენებებს წარმოადგენენ. Სწორდება მორიგი კონფერენცია მიცნული მაქსიმე აღმსარებლისადმი, მონაწილეობენ საფრანგეთიდან, ირლანდიიდან, რუსეთიდან და ზოგიც სხვა თავისუფლად ხარია საქართველოს წარმომადგენლები. კონფერენცია დაიწყეს მშობას აქ თბილისში, ჩვენს უნივერსიტეტში, ამ საკონფერენციო დარბაზში და გააგრძელებს შემდეგ ცაგერში. ნატოს კვირეულის ფარგლებში სახალხო დიპლომატიაში ნატოს კავკასიის რეგიონის კოორდინატორი დესპინა აფენდროული საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილე კოკა სეფერთელაძე და ნატოს საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი თენგიზ გოგოტიშვილი ცხეთის მეორე საჯარო სკოლას ესტუმრნენ. სკოლის მეათე კლასელმა მოსწავლეებმა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ისტორიის მისი მნიშვნელობისა და მიზნების შესახებ ლექცია მოისმინეს. ანალოგიური შეხვედრები საქართველოს ყველა საჯარო სკოლაში გაიმართება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბოშებმა სკოლის ასაკიდანვე იცოდნენ საქართველოს თუ რა კურსი აქვს არჩეული საგარეო, უნდა იცოდნენ იმ ორგანიზაციის შესახებ დეტალურად ყველაფერი, თუ რის წევრები ვიქნებით ჩვენ მომავალში, რათა მათ უკვე მომავალში მოუწევთ ამ ორგანიზაციაში მუშაობა და მათ ამ ორგანიზაციასთან თანამშრომლობა. თბილისის მონდის კვირეული კი 20 ნოემბერს გაიხსნება. ამის შესახებ ორგანიზატორებმა სპეციალურად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადეს. დეფილეებზე გაზაფხული ზაფხულის კოლექციებს ქართველი და უცხოელი დიზაინერები წარმოადგენენ. მონდის კვირეული 4 დღის განმავლობაში სასტუმრო რედისონში გაიმართება. ჩვენებების პარალელურად კი მონაწილეებისა და სტუმრებისთვის გამოფენები, შოურუმები და მასტერკლასები მოეწყობა. თბილისის მონდის კვირეულზე მოწვეული არიან ჟურნალისტები და მონდისფეროს პროფესიონალები საფრანგეთიდან, იტალიიდან, თურქეთიდან, ესტონეთიდან, უკრაინიდან, ბელორუსიდან, აზერბაიჯანიდან, ხეთიდან და ყაზახეთიდან. თბილისის მოდის კურეული ჩატარდება უკვე პრინციპში მესამედ, იმიტომ რომ პირველი, ასე ვთქვათ, საპილოტო პროექტი ჩატარდა გასული წლის ოქტომბრის ბოლოს თბილისობის ფარგლებში, ორდღიანი, შემდეგ უკვე მაისის დასაწყისში 6-დან 11 მაისის ჩათვლით სასტუმრო რედისონში ჩატარდა თბილისის მოდის კურეული. გამოდის შემოდგომის ნომერი, აი სულ რამოდენიმე დღეში იქნება გასაყიდად და მთლიანად დაახლოებით 400 გვერდამდეა და მთლიანად ეძღვნება თბილისის მოდის კვირეულს. აბსოლუტად გაშუქებულია ყველა დეტალი, თუ რამე შეიძლება, რამეზე შეიძლება დაწერა, მე მგონი არ გამოგვიტოვებია არც ერთი საინტერესო მომენტი ამ ღონისძიების და ასე გაგრძელდება შემდეგაც. ასტრახანში კი სპეცოპერაციის შედეგად ტერორისტული დაჯგუფების ლიდერი გაენიჯუმა გაზიევი დაიღუპა. ის მილიციელებზე შეიარაღებული თავდასხმის გამო იძებნებოდა. მებრძოლები ასტრახანის ოლქის ტერიტორიაზე თავდასხმისთვის ემზადებოდნენ. ივლისსა და აგვისტოში ჯგუფის მიერ ორგანიზებული ტერაქტის შედეგად 2 მილიციელი დაიღუპა, 6 კი დაშავდა. სპეცსამსახურებმა 8 ეჭვმიტანილის დაკავება მოახერხა. მათ აღიარებით ჩვენებაში მეთაურის ვინაობა და ადგილსამყოფელი გაამჟღავნეს. გასულ ღამეს სახლსა და ჯუმა გაზიევი იმალებოდა, სპეცრაზმა ალყა შემოარტყა. ამბოხებულთა ლიდერმა მათ შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია, რომელიც დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა. სპეცოპერაცია ტერორისტის ლიკვიდაციით დასრულდა. ჩეხეთის სასამართლომ კი 4 ნეონაცის, რომლებმაც ბოშების სახლი გადაწვეს, პატიმრობა მიუსაჯა. სამი მათგანი ციხეში 22-ს, ერთი კი 20 წელს გაატარებს. ოთხივე მათგანი დაზარალებულ ოჯახს კომპენსაციის სახით $1,000,000 გადაუხდის. ნეონაცისტებმა ბოშების სახლი 2009 წელს გადაწვეს. ინციდენტის შედეგად 3 ადამიანი დაშავდა, მათ შორის ერთი მცირეწლოვანი ბავშვიც. დანაშაულებმა სახლს ცეცხლი მაშინ წაუკიდეს, როდესაც ნაცისტური მოძრაობა ადოლფ ჰიტლერის დაბადების დღის 120 წლისთავისთვის ემზადებოდა. ჩეხეთში 300,000-მდე ბოშა ცხოვრობს, რაც ქვეყნის მოსახლეობის 3% შეადგენს.
ფილიპინებში კი ტაიფუნ მეგის 10 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 200,000-ზე მეტი ოჯახი კი უსახლკარო დარჩა. სტიქიის შედეგად თითქმის ყველა რაიონი დაზარალდა. შეფრხებით მუშაობს საკომუნიკაციო სისტემა და ქვეყნის ინფრასტრუქტურა. ფილიპინების ჩრდილოეთ ნაწილში საგანგებო სიტუაცია გამოცხადა. ტაიფუნს ფილიპინების დედაქალაქი მანილა გადაურჩა, თუმცა მეტეოროლოგების ცნობით 12 მილიონიან ქალაქში უახლოეს დღეებში ძლიერი წვიმა დაიწყება, რამაც შესაძლოა წყალდიდობა გამოიწვიოს. Ერაყი მეზობელ სახელმწიფოებს ქვეყნის რეკონსტრუქციის პროგრამაში მონაწილეობას სთხოვს. ამის შესახებ ერაყის პრემიერ-მინისტრმა ნური ალ-მალიქმა ეგვიპტეში ვიზიტისას განაცხადა. ერაყის და ეგვიპტის ლიდერებმა ერაყში ახალი მთავრობის ჩამოყალიბების საკითხზე იმსჯელეს. პოსტზე დასარჩენად ნური ალ-მალიქი ძალისხმევას არიშურებს. მიმდინარე წლის საპარლამენტო არჩევნებში სუნიტურმა პარტიამ გაიმარჯვა, რომელიც პრემიერ-მინისტრის გადაყენებას ითხოვს. საქართველოს 17 წლამდელთან ნაკრებმა კი ევროპის შესარჩევი ტურნირის მორიგი მატჩი ინგლისის ნაკრებთან გამართა, რომელიც ფრედ 1-1 დასრულდა. მიხეილ მესხის სახელობის ეროვნულ სტადიონზე ჯგუფის მეორე თამაში შვედეთსა და პოლონეთის ნაკრებებს შორის ფრედ 0-0 დასრულდა. ამ შედეგის მიხედვით კი საქართველოს 17 წლამდელთან ნაკრები ინგლისთან ერთად ჯგუფში პირველ მეორე ადგილებს ინაწილებენ.